თქვენი უფლებები და ინტერესები როგორ დაიცვათ? სამართლებრივ სახელმწიფოში ამისათვის სასამართლოს უნდა მიმართოთ. მაგრამ უნდა იცოდეთ რომელ სასამართლოს. რას განიხილავს თითოეული და რა უფლებამოსილება გააჩნიათ მათ. ასევე უნდა იცოდეთ რას ეყრდნობა მოსამართლე სასამართლო გადაწყვეტილებების გამოტანისას. სწორედ ამიტომაც დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ სამართლებრივ ოჯახებსა და სასამართლო სისტემაზე. გამარჯობა. სამართლებრივ სისტემებზე საუბრისას უნდა ვიცოდეთ რა წარმოადგენს სამართლის წყაროს. სამართლის წყარო არის ის ბაზა, რომელსაც მოსამართლე ეყრდნობა გადაწყვეტილების გამოტანისას. ასეთი შეიძლება იყოს კანონი, საერთაშორისო შეთანხმება და ხელშეკრულება, კონსტიტუცია და სხვა საკანონმდებლო აქტები, ხოლო მეორე მხრივ ასეთი შეიძლება იყოს სასამართლო გადაწყვეტილებები, ანუ პრეცედენტები. ამის მიხედვით მსოფლიოში გამოარჩევენ ორ დიდ სამართლებრივ ოჯახს: კონტინენტური ევროპისა და საერთო სამართლის ოჯახებს. საერთო სამართლის სისტემას ასევე უწოდებენ ანგლო-ამერიკული სამართლის სისტემას, პრეცედენტული სამართლის სისტემას, ანგლო-საქსონური სამართლის სისტემას. მოკლედ ერთი და იგივეა. როგორც აღნიშნეთ, კონტინენტური ევროპის ქვეყნებში მოსამართლე გადაწყვეტილებას იღებს კანონის საფუძველზე, ხოლო ანგლო-ამერიკული სამართლის ქვეყნებში პრეცედენტების საფუძველზე. კონტინენტური ევროპის სამართალი ეყრდნობა რომანულ სამართალს და წარმოადგენს ძველ სამართლებრივ ოჯახს, ხოლო ანგლო-ამერიკული სამართლის სისტემა წამოვიდა ბრიტანეთიდან მოგვიანებით და იგი გავრცელდა ამერიკასა და სხვა ქვეყნებში. პროფესორთა ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ ტერმინის სამართლებრივი სისტემის გამოყენება არასწორია და მიზანშეწონილია ტერმინის სამართლებრივი ტრადიციების გამოყენება. ამას ხსნიან იმით, რომ თვით ერთი და იგივე სამართლებრივი სისტემის სახელმწიფოებს შორის არ არის ერთგვაროვნება. ასევე ყურადღება მინდა გავამახვილო მეორე გარემოებაზე. მეცნიერთა ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ კონტინენტური ევროპისა და ანგლო-ამერიკული სამართლის სისტემების გამიჯვნაც პირობითი და არასწორია, რადგან თავის მხრივ კონტინენტური ევროპის სამართალი ეყრდნობა რომანულ სამართალს, რომანული სამართალი კი შემუშავებულია იმ სასამართლო გადაწყვეტილებების საფუძველზე, რომელიც თავის მხრივ ეყრდნობა ტრადიციებსა და ჩვეულებებს. და როგორც ვიცით, ანგლო-ამერიკულ სამართალშიც პრეცედენტები გვაქვს სამართლის წყაროდ. მას შემდეგ, რაც წარმოდგენა შეგვექმნა სამართლებრივ სისტემებზე, მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო სასამართლო სისტემაზე. ანუ როგორ არის წარმოდგენილი სასამართლოები, რა იერარქია გააჩნიათ მათ. საქართველოში გვაქვს საერთო სასამართლოები და საკონსტიტუციო სასამართლო, მაგრამ ამ შემთხვევაში მინდა ვისაუბრო საფრანგეთის სასამართლო სისტემაზე, რადგან ამ პროექტში ძირითადად სწორედ საფრანგეთის სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებზე ვისაუბრებ. საფრანგეთში არის საკონსტიტუციო სასამართლო, რომელიც საკონსტიტუციო საბჭოს სახელით არის ცნობილი და მეორე მხრივ გვაქვს ცალკე სისტემა, მაგრამ საქართველოსგან განსხვავებით, სადაც საერთო სასამართლოები განიხილავს სისხლსამართლის საქმეებს, სამოქალაქო საქმეებსა და ადმინისტრაციულ საქმეებს, საფრანგეთში განსხვავებული მდგომარეობა. საფრანგეთში ცალკე არის წარმოდგენილი საერთო სასამართლოების სისტემა და ადმინისტრაციული სამართლის სისტემა. და საერთო სასამართლოების სისტემაში წარმოდგენილი არის ტრიბუნალები, რომელთაც განსხვავებული კომპეტენცია გააჩნიათ. მაგალითად, სამოქალაქო სამართლის ტრიბუნალი, რომელიც განიხილავს კერძო სამართლებრივ დავებს, ასევე წარმოდგენილია სისხლსამართლის ტრიბუნალი, რომელიც განიხილავს მკვლელობას, ყაჩაღობასა და ასე შემდეგ, მაგრამ ასევე წარმოდგენილი არის კიდევ უფრო ვიწროდ სპეციალიზებული ტრიბუნალები, როგორიც არის შრომითი დავების განხილველი ტრიბუნალი, კომერსანტებს შორის დავების განხილველი ტრიბუნალი და ასე შემდეგ. ანუ დიდი მრავალფეროვნებით გამოირჩევა საფრანგეთის საერთო სასამართლოების სისტემა. ადმინისტრაციულ სასამართლო სისტემას რაც შეეხება, აქ აუცილებლად ისეთი საქმეები განიხილება, სადაც ერთ-ერთ მხარეს წარმოადგენს სახელმწიფო ან ადმინისტრაციული ერთეული. მათ შორის გამიჯვნა სხვადასხვა კრიტერიუმზეა დამოკიდებული. იმისათვის, რომ წარმოდგენა შეგვექმნას, როგორ მოხდა უფლებამოსილებების გამიჯვნა, მინდა გაგაცნოთ ერთი სასამართლო გადაწყვეტილება. როგორც ვიდეოდან გაიგებდით, საკითხი ეხება ერთი ახალგაზრდა გოგონას ბედს.
აღნიშნული საქმე ბლანკოს საქმის სახელითაა ცნობილი. ქალაქ ბორდოში 5 წლის აგნეს ბლანკო სერნობდა სახელმწიფოს კუთვნილის თამბაქოს მწარმოებელი ქარხნის წინ, როცა მას გადაუარა თამბაქოთი დატვირთულმა ურიკამ, რომელიც მუშებს გადაჰქონდათ დანიშნულების ადგილას. გოგონამ მიიღო მძიმე დაზიანება, რის გამოც საჭირო გახდა მისი კიდურის ამპუტაცია. აგნესას მამამ მიმართა სამოქალაქო სასამართლოს და სახელმწიფოსგან მოითხოვა ზიანის ანაზღაურება არასახელშეკრულებო ანუ დელექტური ვალდებულების საფუძველზე. ადმინისტრაციამ უარი განაცხადა აღნიშნული საქმე განეხილა სამოქალაქო სასამართლოს, რადგან მოპასუხე მხარეს წარმოადგენდა სახელმწიფო. საკითხის გადასაწყვეტად და სასამართლოების უფლებამოსილების განსასაზღვრად შეიკრიბა სასამართლოების კომპეტენციებს შორის კონფლიქტების განმხილველი ტრიბუნალი, რომელმაც დაადგინა, რომ რადგან მოპასუხე მხარეს წარმოადგენდა სახელმწიფო და ზიანის ანაზღაურება სწორედ მას ევალებოდა, საქმე უნდა განეხილა ადმინისტრაციულ სასამართლოს. ამგვარად, ამ გადაწყვეტილების საფუძველზე მკაცრად გაიმჯნა საერთო სასამართლოებისა და ადმინისტრაციული სასამართლოს უფლებამოსილება. აქვე მინდა დავაზუსტო, რომ ბლანკოს საქმის გადაწყვეტილების შემდეგ მიიღეს სხვა სასამართლო გადაწყვეტილებები, ასევე შეიმუშავეს ახალი საკანონმდებლო ბაზა, რომლითაც შეიცვალა აღნიშნული მიდგომა. ანუ მინდა დავაზუსტო, რომ ჩვენ აქ ქრონოლოგიური მიმდევრობით არ წარმოვადგენთ სასამართლო გადაწყვეტილებებს და არ განვიხილავთ მათ, არამედ გაცნობთ თითოეულ საქმეს მათი მნიშვნელობის მიხედვით. და დღევანდელი მდგომარეობა არ ასახავს იმას, რაც ბლანკოს საქმეშია წარმოდგენილი. და კიდევ ერთი დაზუსტება. როდესაც საქმე ეხება როგორც საერთო სასამართლოების, ისე ადმინისტრაციული სასამართლოს სისტემას, ასეთ შემთხვევაში გადაწყვეტილებას იღებს კონფლიქტების განხილველი ტრიბუნალი და იგი ადგენს, რომელი სასამართლო არის კომპეტენტური და რომელმა სასამართლომ უნდა განიხილოს აღნიშნული საქმე. მეგობრებო, შემდეგ ვიდეოში დაგიბრუნდებით ახალი საკითხით და ახალი სასამართლო გადაწყვეტილებებით, ასე რომ დარჩით ჩვენთან. თუ კი საინტერესოდ თვლით ამ პროექტს, მოიწონეთ არხი და გაუზიარეთ იგი თქვენს მეგობრებს. აბა დროებით!